გამარჯობა, მე ვარ გიორგი და ბოლო 8 წელია მუშაობ ტექ ინდუსტრიაში დეველოპმენტისა და ტესტირების მიმართულებით. როგორც ვთქვით, პანდემიამ შეცვალა მსოფლიო და ბიზნესებმა დაიწყეს software development-ის სწრაფად შექმნა, რასაც შესაბამისად ტესტირება და შესაბამისი კადრები სჭირდება, რაც არც თუ ისე მარტივი პროცესი გახდა ბოლო დროს. როგორც ვთქვით, recruitment-ის პროცესი მოძველებულია და ხშირ შემთხვევაში არ მუშაობს და კადრებს კომპანიებს უჭირთ შესაბამისი კადრების მოძიება. ჩვენი პლატფორმით ბიზნესებს უმარტივებთ კადრების მოძიების პროცესს, უზოგავთ დროს და ფინანსებს და სამსახურის მაძიებლებს ვაწვდით მათთვის შესაფერის, მათი სკილების და ცოდნის შესაფერის შეთავაზებებს. ბაზარზე არსებობს მსგავსი პლატფორმები, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მათი მიდგომები ძალიან ზოგადი და კომპლექსურია. მათგან განსხვავებით ჩვენთან შესაძლებელი არის პერსონალური რეკრუტერის დაქირავება, ვერიფიცირებული პროფილები და სკილები და ასევე ტესტერებზე ორიენტირებული პროფილები და დეტალური ტექნიკური აღწერილობა სამსახურის მაძიებლებისათვის და სხვა მსგავსი ფიჩერები, რომლებიც გამოადგება სამსახურის მაძიებლებსაც და კომპანიებსაც. როგორ ვიღებთ შემოსავალს? ჩვენ თითოეული პერსონალური რეკრუტერის მომსახურებიდან ავიღებთ მომსახურების საფასურს, ასევე გვექნება წევრობის საფასური კომპანიებისთვის და დამატებით ფასიანი სერვისები. მომხარებლებს ვიზიდავთ ჩვენი კავშირებით რეკრუტმენტის და ტესტირების და ზოგადად ტექ სფეროს მიმართულებით და ასევე ჩვენი საკუთარი და სხვა თემატური ჯგუფებით სოციალურ ქსელებში. ქართულ ბაზარზე დღესდღეობით დაახლოებით 5000-მდე ტესტერი და ინჟინერი არის, მაგრამ ჩვენ მალევე ვაპირებთ ევროპის ბაზარზე გასვლას, რომელიც მსოფლიო მასშტაბით მეორე ბაზარია. და ზოგადად software testing ბაზარი შეადგენს 40 მილიონიან ბიზნესს. ჩვენი პლატფორმის პირველი ვერსია დაახლოებით 5 twisting გაუშვით და სხვადასხვა კატეგორიებზე ვტესტავდით. უკვე ყავს 30-მდე პარტნიორი CIS ქვეყნებიდან, 11000-ზე მეტი უნიკალური ვიზიტორი, 300-ზე მეტი დამატებული ვაკანსია და 400-ზე მეტი მიღებული განაცხადი სამსახურის მაძიებლებისაგან. პლატფორმის კეთება ჩვენი პირადი ინვესტიციით დაიწყეთ, მონაწილეობთ აქსელერატორის პროგრამაში და ეძებთ ინვესტიციას იმისათვის, რომ დაახვეწოთ ჩვენი სოლუშენი და მოამზადოთ იგი ევროპის მარკეტისათვის. პირველ წელს ფიქრობთ, რომ დაახლოებით 80000-ის გენერირება შევძლებთ, რაც მეხუთე წელს დაახლოებით 2.5 მილიონს შეადგენს. და რატომ ვაკეთებთ ჩვენ ამას? იმიტომ რომ ჩვენ ვართ ის ადამიანები, ვინც ამ სფეროში მუშაობს 4-დან 8 წლამდე, როგორც ტექნიკური გამოცდილებით, დეველოპმენტში, ტესტირებაში, ადამიანთა ურთიერთობის მიმართულებით და პროფესიონალი რეკრუტერების მიმართულებით და ამიტომ ვფიქრობთ, რომ ჩვენ ეს შეგვიძლია. მადლობა გიხდით ყურადღებისთვის, შემოგვიერთდით და დაეხმარეთ თქვენს ბიზნესებს განვითარებაში და ხარისხის გამჯობესებაში.